რა მოხდება თუ ერთადერთი ადამიანი იქნებით დედამიწაზე? დღეს დედამიწა სავსეა მილიარდობით ადამიანით, მაგრამ წარმოიდგინე, რომ ხვალ დილით გაიღვიძე და აღმოაჩინე, რომ პლანეტაზე შენ გარდა ყველა ადამიანი გაუჩინარდა. თავიდან შეიძლება ვერც კი მიხვდე, რომ რაღაც შეიცვალა. ჩვეულებრივად დადგები საწოლიდან, მოემზადები დღისთვის, ტელეფონში რაღაცეებს უყურებ, ან ტელევიზორს ჩართავ. ამ დროს აღმოაჩენ, რომ პირდაპირი ეთერის გადაცემები, ამბები, სპორტული არხები აღარ გადის და სოციალურ ქსელებშიც არავინ წერს. შეტყობინებებს უგზავნი მეგობრებს და ოჯახის წევრებს, მაგრამ პასუხს ვერ იღებ. რეალობას მხოლოდ მაშინ აცნობიერებ, როცა კარს გახსნი და გარეთ გადიხარ. ქუჩებში მანქანები მიტოვებულია, ზოგი ავარიაშია მოყოლილი, ზოგი კი შენობასაა შეჯახებული. რამდენიმე მათგანი ჯერ კიდევ იწვის და საწვავის ავზიდან ამოსული ცეცხლი ძლიერად ფეთქავს. შენ ტელეფონს იღებ და დახმარებას იძახებ, მაგრამ პასუხი არავისგან არ მოდის. ვერც მეხანძრეებს ხედავ, ვერც ადამიანებს, ყველგან სრული სიცარიელეა. შეშინებული ქალაქში იწყებ სიარულს. იქნებ ვინმე გადარჩენილი იპოვო. მალე შავი კვამლი შენს ყურადღებას იპყრობს. კომერციული ავიახაზის თვითმფრინავი ჩამოვარდნილია და უზარმაზარ ცეცხლშია გახვეული. მართალია თანამედროვე ავიალაინერები ავტოპილოტით ფრენას და დაშვებასაც ახერხებენ, მაგრამ საბოლოოდ მაინც პილოტის ჩარევა სჭირდებათ. ადამიანების გარეშე ათასობით თვითმფრინავი ზეციდან პირდაპირ დედამიწაზე დაიცემა. ჰორიზონტზე შენიშნავ, როგორ გადადის ცეცხლი სახურავიდან სახურავზე. უბანში ტყის ხანძარია გავრცელებული. სასწრაფოდ წამოიღებ აუცილებელ ნივთებს და გაქცევას ასწრებ, სანამ ცეცხლი შენამდე მოვა. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ქალაქები, განსაკუთრებით მშრალ, ქარიან რეგიონებში მდებარე დასახლებები ხანძრების გამო განადგურების პირასაა. ზოგ შენობაში არსებობს ავტომატური სახანძრო სისტემა, მაგრამ ადამიანების გარეშე ისიც დიდხანს ვერ გაუძლებს. შედეგად ცეცხლი უბნებს მთლიანად შთანთქავს. უკვე აღარ იცი სად უნდა წახვიდე. გზატკეცილზე გადაუხვევ და მანქანით იმდენ ხანს აგრძელებ სიარულს, სანამ კვამლი უკანა კარიდან აღარ ჩანს. უსაფრთხო მანძილზე გაჩერდები და ღრმად ჩაისუნთქავ. ტელეფონს ისევ ამოწვევ. არც ერთი ახალი შეტყობინება, არც ერთი ახალი პოსტი. ახლა უკვე დარწმუნებული ხარ, დედამიწაზე შენს გარდა სხვა ადამიანი აღარ დარჩა.